ბავშვთა ქირურგია და ანესთეზია, თანამედროვე მიდგომები და უსაფრთხოება. 28 ივლის, გადაცემაში თემა, მაყურებლებისთვის საინტერესო კითხვებს უპასუხებენ. ბავშვთა ქირურგიის განყოფილების ხელმძღვანელი ჯონი კვატაია და ბავშვთა ანესთეზიის და კრიტიკული მედიცინის განყოფილების ხელმძღვანელი გიორგი აბაშიშვილი. რა არის ხელოვნური ინტელექტი? საფრთხე თუ შესაძლებლობა? შექმნა თუ არა ადამიანმა ტექნოლოგია, რომელიც ახლა თვითონ ცვლის მას? ვინ მართავს მომავალს? ადამიანი თუ ალგორითმი? და ამ სფეროში ქართველი ახალგაზრდები რამდენად კონკურენტუნარიანები არიან? საკითხების ირგვლივ აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის კომპიუტერული მეცნიერებების სტუდენტი ლიზი დეკანოზიშვილი და ინგლისური ენისა და ლიტერატურის კურსდამთავრებული თეკლა სვანიძე ისაუბრებენ. სამშაბათს 19 საათზე ტელერადიოკომპანია რიონის ეთერში პროფესიონალები აქტუალური თემების ირგვლივ ნანა რობაქიძესთან ერთად.